Birkaç soruyu başlayayım. Ამ ზეთის გასწრებ, ეს არის იგივე დროში ევოლუცია.
mai mi discretul și discretul, discretul ventului de sfârșită, da? Discretul și țigirea, ca mi a avitelor, s-a dat și o și avite, dar în cele din urmă. Acum că vreau să plăc arghii sulatii, mă, cum zărăt. Uță, gau asta așa, nu, meu că arghii sinimă, Aki hesap amisulom. Magalitad, tsentshi ko avide erti tsali, mashin mekneba erti tsali tsentshi. Da ase shemdeg, vtkat ko avide ori tsali, ai magalitad nakhet. Satsisim gmaroba aris lurji, da gasashordobuli droshi aris tsitebi. Ese erti tsali mkonda, da tkonda poni gamezarda, a nori mkonda talon poni, es poni gamezarda donitebi ertse, mara es piki mayin darcha. Ասեր է արիս այմ շետքոշ իրոտեսաց մեմ ապս անացուլ է բուլնի, նախը կայեք կոնի գամես զարտա, ագրամ ամոյ է դոս դամիս կայեք պիկի, ակաց պիկի։ Եխլա, ռաջ է խեպա, օրգանսոմի լեպեն ամության Այն այդ ուրոտ մեմ ակ ակտիվրատ X հերձի, Y հերձի, դա Z հերձի, ռոմբելից հարիս իգիվ է տրով, իգիվ է տրով, եսեք Z սեք կարձել եկա, իգիվ է տրոշի էվուլությիս էկուվալիտին։ Մե ակին աշիվուշպի Ակ աղցերեն նմասրում ակ գարատայց մացինում է, այս դիտ ես եմ կաղթյուված սխին ուղջերի մերոշ իկնի դարջես այամ ձելակի շիկի, գարատայց մացինում է դիտի, հարա շեղումի ակից կատմոտում։ Այս կաղթյուրը թար Ապսորդուրատը սուպտատ նախո զետի սեղորիցի շենտեք ռասուրատի մետնեպա այդ որոշի, իկ կոնեց եկրանիտը, չեր ուստալ ուրոտ հայիտը։ Ուսին է, էվորությիա սրագարին ստես, սխիվ իրո մեսա չեն ուշում Ուղտ հիմաս է դամուկին է բուլիկացում, որ ասեղ շիրի շեղուշու էր, դա մետ է արկրսում, մետ է արկրսում, արագակ, խո արանայի։ Դանակարգեբի ապսոնտուրատ արագակ։ Գադանացիլ դեպամ արա, միսի սրուլ եներգիա ինախ շերտովոշ, իմտով ապտիրոտ ես սիգրծի այլ սանտիմետրը բիրաված, դա սինասլի ապսուլտուրած արսը դարեկա։ Դա դանակ արգեմս է շել է այխոս լապարակը, սիտքոշ ունդը դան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 դ Արարը, թեորի մոտը չի ապսուլտուրած գադանակարգեմ է ապսուլտուրած Ամտում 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 ամ
და ეს თეორიულად აღიწერება აი ამ მოძრაობის მოდელში და ესე იგი აქ ესე იგი თელი პროგრესი აი ბოლოსლებს რაც დაკავშირებული აი კვანტური კომპიუტერების ამოცანებთან და ასე შემდეგ არის დაკავშირებული აი ესეთ ასეთ მოდელებთან ესე იგი ეს ატომური ჩიპი უნდა გააკეთონ და ეს არის იმასთან დაკავშირებული მე შემიძლია ფაქტურად რაღაც ეს არის ერთი ატომი და რაღაც ეს არის მეორე ატომი ესე იგი აი შეიძლება შეიძლება ძალიან გავზარდო მე მანქანის თქვა წარმადობა. წარმადობა რასთან დაკავშირებული? პატარა არ შეიძლება ავიღო და ამაში განახორციელო ძალიან ბევრი კომბინაცია. მაგალითად, მარტო ერთი ატომი რო არის, ერთი ატომი შეიძლება იყოს ანა, ესე გენი მდგომარეობა შეიძლება ეკავოს. მაგრამ უკვე ორი ატომი რო მაქვს, ამ მდგომარეობის ძირი იქნება არა ორი ენტია ხდება, ხდება n კვადრატი. ხო. რატომ? იმიტომ რომ ეს ორი ატომი, თქვათ ერთი ატომი აქ შეიძლება იყოს, მეორე აქ. ეს შეიძლება აქეთი გადმოს, ეს აქეთი დარჩეს. მე ასე შეიძლება, მე შეიძლება ეს გადავწერო. იგი რაც უფრო მე, რატომ? ანას. ესე იგი, რაც უფრო ზდი ფაქტიურად ატომების რიცხვს, ეს ექსპონენციალური მატება მაქვს მე მდგომარეობების რიცხვს. და აი ამ მხრივ არის ეს ძალიან აქტუალური. დეტალგან რო ქონდეს და ეს ატომი რო იყოს მაგნიტური ველში უფრო გაჩერებული. არ იქნება იგივე. ტალღა რას აკეთებს? ტალღა იმას აკეთებს, რომ მე ეს ამას ამ დაფიქსირებული აქ. ესე იგი, ფაქტურად ესეა რომ დაინახოს არ დაარ. დაინახო რომ აი აქ მე მანიპულაციის საშუალება უნდა მქონდეს. ავიღო მეორე ეს ატომი და დავსვა აი და განახორციელო სხვა კომბინაცია, სხვა კომბინაცია. მე ისე ავიღო და სხვაგან დავსვა. აი ესე მე კი მაქვს, მაგრამ ამავე დროს მანიპულაციის საშუალებას უნდა მქონდეს, თორე ისე გააზრე. შეიძლება კომპიუტერში მე რა მაქვს, რომ სპინი მაქვს, სპინი ახა, ხო? და მე უბრალოდ ამ მანიპულაციას შემიძლია ეს განმოტრელო აკეთო. და მორჩა მეტი არც არაფერი და ასე შემდეგ. ეს და აბსოლუტურად ეგეთი უნდა მქონდეს, რომ ამაში ან მაქვს ეს საქმე, ან არ მაქვს. ესე შემიძლია ეს გადმოუტან ვაკეთო. აი იგივე კომბინაციები რო განხორციელებს. ანუ პატარა მეცნიერებაში მიზანი არის, რომ პატარა მეცნიერებაში ინფორმაცია და კი, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ნუ ეს აბსოლუტურად განხორციელება ბადია ამ ეტაპზე. მაგრამ აი მე ვამბობ პრინციპ აი ოპტიკურ ამოცანებში იგივე შეიძლება განხორციელდეს აბსოლუტურად. უბრალოდ აი ეს აი ეს ორი ატომის ამოცანა აი ერთი ერთზე დაიმყარება აი ამ ბილიარდის ამოცანაზე, რომელიც მე და დაგვიხატეთ და ახლა იმას პრო დემონსტრაციას გავაკეთოთ. აი ესე იგი, აი პირველ ნახაზე რაც ხატია. ესე იგი, აი ეს არის იგივე მაგალითად მე ხო დაგვიხატეთ წინაზე, ესე იგი მე ვაკეთებ ესეთ რაღაცას, რომ აქ მაქვს ესეთი აბნამტარები, ბევრი ტალღარი. და ამაში ვუშვებ წინაზე. ეხლა აი როგორ აი აქ სინახე შემიშვია, ხო? ეს ეკვივალენტურია იმისი, რომ ეს ნაწილაკები არის თქვა შუაში, სადღაც ერთმანეთზე ზის. ეს არის ამის ეკვივალენტი. იგივე განტოლებით აღწერ. აი ეს არის ერთიდან ნახაზი. აი ეს ნახაზი თქვა მარჯვენა ნახაზი. აქ არის ალბათ აქ არის საწესი შესრულებული აი ამ წერტილში, აი ამ ყველა წერტილში. ეს ეკვივალენტურია იმისი, რომ მე ერთდაზომილებო შემთხვევაში ორი ნაწილაკი მაქვს, ერთი აქ და მეორე აი აქ. ესე იგი, უბრალოდ MN-ზე, ერთად აი ეს ავიღო ისე, რომ აი ეს გადამოვიდო, ეს იყოს N რიცხვი და თქვა ეს არის თქვა 2, ეს არის 4-ზე, ხო? და დავარტყა უბრალოდ, რომ ეს N უდრის 2 და N უდრის 4. და მე ავაკო ესეთი რაღაცა. M-ები, აქ M-ები და საძებარობს ეს, მაგალითად, ამ დიაგონალზე რა თქმა უნდა იქნება ესეთი, რომელიც M უდრის N-ს, ესე იგი S-ის ზიად ერთმანეთს, ესე იგი ამ დიაგონალზე ყოველთვის იგივე ეკვივალენტური იქნება თითქოს ესეთი ერთმანეთზე ზის, ხედავთ? და ასე შემდეგ, აქ იქნება პრო დაშორებული ეს ატომი. ესენი აბსოლუტურად იგივე, ესე იგი იგივე განტოლებებია, როგორც აი ამ ატომური ნაწილაკების შემთხვევაში, უბრალოდ აქ მაქვს მე ეს გაცილებაა. ამას რა სხვა გვაჩვენებს? სი თავიდან რომ გქონდა მე შეშვებული სხივი, და ზუსტად შუაში, აი შუაში და გავასაშვის იქ ბოლოში მე თქვა გავასაშვალო, აი ამ გაცილების
პერიოდში, ისე კი ამ ზეცე ეს გასაშოვო ეს ინტენსიურობა არის. მაშინ მე მომეცა აი ესეთი სურათი, ეს მე რა თქმა უნდა მაქვს რაღაცა ფონი, რომელიც შეიძლება იყოს რაღაც სინათლე, მაგრამ ძირითადად კონცენტრირებული აი ამ დიაგონალებზე და აი ამ დიაგონალებზე. ესე იგი, რაღაც იგივე პროცესია, რაც ერთგანზომილებიან მილიარდში ფაქტორი, თუმცა კვანტური სისტემა იმახსოვრებს თავის პირველადგილ მდგომარეობას. ფაქტორი აი ეხა აი აქ რომ ქონდა შეშვებული ხომ თავი აი ამ შუაში. მივიღე აი ესეთი საშუალო სურათი. მაშინ როცა აი აქ შეუშვე, თუ აი აქ ეხა რომ შეუშვე თავი. ვიღებ აბსოლუტურად სხვანაირ დიზაინს. ასევე როცა აი მაგალითად ეხლა აი აქ შეუშვე აი აქ ეხა თავი. მაშინ საშუალო დიზაინი აბსოლუტურად სხვა არის და ასე შემდეგ. უბრალოდ აი ამ სურათებს ხოდა ეხა რა შეიძლება მოიმოქმედო თქვა რომ აი ასე რა თქმა უნდა ეხა შეიძლება ყველაფერი დაიწყო შეიძლება დაიწყოს ამის ენერგიული მდგომარეობები და ასე შემდეგ როგორ არის თქვა ესენი განაწილებული მაგრამ რა თქმა უნდა აი ასე შემთხვევაში გასაგებია რომ ქაოსი არ მექნება როგორც კლასიკურ შემთხვევაში და მეტყვი რომ პუასონი განაწილება აი ენერგიულ დონეებს შორის მაგრამ ეხა რა უნდა მოიმოქმედო რამენად თაოტური განაცდილება მიიღო ბოლოში, იმიტომ რომ აი ანუ გავასაშვებო ეს აბსოლუტურად ხედავთ აი ეს არანაირად თაოსი არ არის, იგი ძალიან კაი წესრიგია რა, აი რაღაც ნახატებია და ბოლოს. და რა უნდა ვქნა რომ თაოსი გამოვიმუშაო. და ეს ეს იგი სინაის ის იმას ვერ დავს ვერანაირად ვთქვია. წრე. თანაც დისკრეტული შემთხვევაა, როგორ უნდა დასტო გულერთმოიცი. და ამიტომ დავაკეთეთ ეს მინდა. დავაკეთე ესეთი რაღაცა, ნახეთ. ესე იგი, შუაში რა მოჭრა, ფაქტიურად ესეთი ესეთი იგივენაირი ძალაკი რო გავაკეთე, მაგრამ საკი გავაკეთე და ამავდროულად შუაში. ესე იგი, შუაში რომ იყოს, აი ეს შიგნით შეცვლა არ შეუძლია. აქ გარეთვასო არ შეუძლია და სწირს და აი ამის შიგნით შეცვლა არ შეუძლია. ირეკება უბრალოდ. ხო, აქედა ირეკება. ესე იგი, აქაც საკი, ესე იგი, აქ ვერ შედის და აქედაც ვერ გავა. ასე შემთხვევაში ისევ ესე იგი ნახეთ პლასონის განაწილება არის, ესე იგი არ არის პლასონი, მაგრამ საკმარისია ცოტა არასიმეტრიულად გამოვიდეთ ეს ესე იგი ამ რეკვიზიტატები. რომ მაშინ დაისოდი გამოდეს, ესე იგი ფაქტიურად თაოსური განაწილებაა და ისედაც ჩანს, რომ ფაქტიურად აა რაღაც ეს ტიპზე არ შეიძლება რომ ელაპარაკოს და ხო, ეხა ბოლოში მე მიგვიდა, ესე იგი მე ფაქტიურად ეს დავამთავრე, მე უბრალოდ მინდა და ისე ეს ექსპერიმენტზე მე გიორ სიყვა. ეს საჭი. აკრასულებს გარემოს როლს. აქ აბსოლუტურად არ ფიუჩერტება არანაირი არ არის. ფიუჩერი აბსოლუტურად ყველაფერი. იმ გასაშვალებების შედეგად რაღაც სხვა როლს მიიღებ ეს შედეგი. უბრალოდ აი ფიუჩერი გასაშვალებებს ინტენსიურებს ზეთის მიმართ. ზეთის მიმართ ინტენსიურებს. ეტია. უბრალოდ აი
ესე თქვა თუფად გასაშვალობ ინტენსიობა აი ამ გასაშვალობა იმას ნიშნავს რომ დიდი დროის განმავლობაში საბოლოო ჯამში ესეც სწორად მიიღებ ხო არა წაუშვებ არა აბა გასაშვალობა რას ნიშნავს ამ შემთხვევაში აი გასაშვალობა ნიშნავს აი ეს რაღაცას აი ვიტრიაში ტიტრას პრობლემები არ არის საერთოდ. ვიდრე რაღაცას აქ ეს მაგრამ ზეთი იმუნს მე. ვიდრე ინტენსიუბას რაღაც ზეთზე და ვაინტეგრებს ზეთს. და ყოფ ზეთს. ინტეგრას დრო ეთირე. ინტეგრას ვიდრე ზეთ. ამ შემთხვევაში ზეთი. ხო, ზეთი ნუ იგივე რაც დრო. დრო. ინტეგრას ვიდრე. აი ეს დრო თუ დიდია, ეს ნიშნავს იმას, რომ საბოლოო ჯამი შენ გამოიღო საშუალო სურათი. ესე იგი რომ მიუშვა სისტემა, ეს საბოლოო ჯამში ერთის მაგივრად სადღაც შეუშვებ და უშვებ 20 ფიუს და უშვებ და საბოლოო ჯამში შენ მიიღებ 2 პიქს. კი, მაგრამ ერთის მაგივრად. მაგრამ არა. აი, აქედა რომ შეუშვა და მე რომ გავინახო ბოლოში, ხო? ის ბოლო საშუალო კი არა, ის არის უბრალოდ ერთი რაღაცა მომენტი. აი, ბოლო მომენტი. ის არის ბოლო მომენტი. საშუალო გასაშვალობა აი ამ კონტექსტში შემიძლია ესე გავაკეთო რომ შეუშვა სხვადასხვა სიხშირის ესე იგი გაუსვენი სიხშირის ერთი კოჰერენტული ტალღა კი არა სხვადასხვა სიხშირის მაშინ ბოლოში ნამდვილად გასაშვალობის მიმ ბოლოში გასაშვალობა ეს ექსპერიმენტი მე დავიბერე ესე იგი მე შევამეწრება და ჩაის ზედა მარჯვენა სურათზე აი ხო დიახ აი ის გასაშვალობა არის წითელი ხო დიახ აუშვი აი ეს მაინტერესებს იგი იმ ინტეგრალში რო ამოვიღო ის საწესი მომენტი სადაც ის პიკია ნუ ხარ ვიცი ის დრო როდესაც დაიშლება ის პიკი რაღაც არის სამაღალსეთოვე დრო ხო ის რო გამოვაკო ის წითელი პიკი მაინც შეიძლება იქნა რა თქმა უნდა ის მაღალსეთოვე დრო არის ძალიან პატარა სწორი მე რო შეიძლება ეს იმიტომ ხდება უბრალოდ აი ძალიან მარტივია რომ მე მქონდა პიკი შუაში ხო ალბათ წავიდა მაგრამ რო მოვიდა მე რო მაინც შუა არ მიდი და აი მაგ მომენტი რა ეს კოჰერენტულობის გამო ზი შეიძლება ითქვას რომ ტალღას თითქოს ახსოვს თავის საწყისი სიმეტრია და საწყისი სიმეტრია ახსოვს ხო კი რა თქმა უნდა მაგი არის ზუსტად კოჰერენტულობის გამო მეტი არაფრის ესე იგი მე ახლა რაღაც ისეთი მქონდა ზარაცხვი პროცესი და რაღაც აი რა თქმა უნდა მქონდეს არაფერი არ მიქნება აბსოლუტურად გარანტირებული ხაბარის მოდელში ხმარს ზარაცხვი უთერთმებოდა ჰაბარდის მოდელში ეს არ არის არაცნობი. კვანტური არის ცივი, გამორიცხული. ეს უბრალოდ ეძახიან, რომ ეს არის არაცნობი წევრი, რომელიც ახდენს ურთიერთქმედებას. და რა თქმა უნდა, არაცნობი წევრი გარდა არის ნაკლები. აი განტოლებ. აი ესე განტოლებ, ნახე. აი ესე განტოლებ. C არის ალგორითმია. ცივია ყველაფერი, ჰაბარდის ურთიერთქმედება აგერებს. აბსოლუტურად პერფექტული. ბროდ იმას ეძახიან უბრალოდ A-ს და B-ს მიმართ არის არაცნობი, აი მეოთხე დიაგონალიზაციაზე. ყველა პერფექტულია. კანტორში გამრიცხული არ არაცნობი წერენ. აი რამაზ რო დააბრუნო ის აი სადაც დისკრეტული ისინი იყო. აი ხა თავისთავად როცა სიმეტრიული იყო საწყისი, ნუ აბსოლუტურად ეს არის რომ ინტუიტიურად ცხადი იყო, ხო, რომ შეიძლებოდა ქონოდა გასაშვალოებულსაც თქვათ ისეთივე სიმეტრია, მაგრამ აი ძალიან მოულოდნელია მეორე შედეგი, ესე იგი, როდესაც მაქსიმუმი იყო წანაცვლებული ერთ ხარეს, ხო? საშუალო გამოდის სიმეტრიული, ორი იმით, აი ამას რათვისებრივი ახსნა აქ ამას? რატო არის ასე? ახსოს და ეს ხო, ესე აქ არ ახსოს ეს. და ამას არ ახსოს, მაგრამ მე ფაქტურად ეს რავკენი ხო? აჰა. თავიდან რო ვაკეთებდი ამას, ხო, ნახე ესა. და მე რეალურად მაინც ეფი შევეკვა რომ მე რა ხდება რატომ აღდგა ეს ხო ნუ იგი კოჰერენტულობის ამბავია რა დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ აქედა რომ წავიდა ხო აქედა წავიდა და აქედა წამოვიდა ხო აი აქეთ ახაც ხდებიან ისინი ხო ახაც ხდებიან ეს მეც და ახაც ხდება გაზრდილი ესე იგი საშუალო ყოველთვის სიმეტრიული გამოდის ხო აი ის შემთხვევა სიმეტრიული. აი მესამე შემთხვევა რო აჩვენე შენ სამი პიკი რო იყავი, დაფაზე რო დახატე, გახსოვს რო შუაში ჩდებაო პატარაო. ხო. აი იმ ბილიარდებზე, მაგრამ ორგანიზმებია, აი ყოველთვის
სიმეტრიულია, რაღაც სიმეტრია აუცილებლად არის და აი აჰა. ხო. შეიძლება ასეთი ინტერპრეტაცია ნახე, რომ თუ საწყისი იყო სიმეტრიული, ვინაიდან საშუალო ყოველთვის სიმეტრიულია, ბუნებრივია, რომ თითქოს ეს სიმეტრია, ასე თქვა, დარჩა საშუალოშიც, არა? და რა კი საწყისი იყო არასიმეტრიული, ხო? ესე იგი, თუ ეს რაღაც ზოგად თეორემას ავითარე, რომ საშუალო მდგომარეობა ყოველთვის სიმეტრიულია, ბუნებრივია, რომ თითქოს ის ინფორმაცია იმ საწყის გადახრაზე სიმეტრიიდან იკარგება მთლიანად, ხო? აი რო აგიღო შენ მაგალითად მარცხნივ კი არა წანაცვლებული, არამედ მარჯვნივ. საშუალო ზუსტად იგივე გამოვიდოდა? საშუალო გამოვიდოდა ზუსტად იგივე. აჰა, ხო. მაგრამ კი. ხო. ესე იგი სიმეტრიულად როგორც კი ვიღებ? აჰა. ეგრევე მაშინ მექნება იგივე სურათი. აჰა. ანუ საბოლოო სურათიდან ვერ დაადგენ საით იყო საწყისი, მარცხნივ მარცხნივ. საბოლოო სურათიდან ვერ დაადგენ საით იყო, აი ნახეთ. ეხლა მე თავიდან გინდა აქ ამეღო ესა და გინდა მაინც ეს ფილმდა სურათი. ხო. მაგარი რაღაცა. აა მე სადა ხელით გამყვანა, მის გამყვანა არაფერი არ ხელი და ფაქტია. ხო. იქნი რა, იმ საკუთარად მნიშვნელოვანი საკუთარი ფუნქციები. და კი არა, აი ნაცად გამომდინდა რომ ეგრეა. შენ აი ასეთი რო გააკეთე ხა ცოტა ესეთი კითხვა, აი რო იყოს საწყისი მდგომარეობა ერთი მაქსიმუმი ზევითკენ და მეორე სიმეტრიულად ქვევითკენ. ასეთი რამის განხილვა შეიძლება? ხო. არა, ზევით ქვევითკენ ეს ფსის კვადრატი. ფსის კვადრატი, აა, გასაგები, ეს ყოველთვის ზევით არის, ხო? ხო. პროცივა ფაზი არის, ხა ახლა არც გამიკეთებია. ალბათ რაღაც სხვა რაღაცა იქნება. აჰა. მე არ ვიცი რა იქნება. ერთო მაშინ შუაში არის. მაშინ აბსოლუტურად ეს შაქრობენ. საერთოდ შეიძლება არაფერს არ იყოს. არა, ალბათ არ ის იქნება, რომ და მე აქ პროცივა ფაზი არის, ხო? იმაში, საშუალოში, ქონი ხომ აქვს რა რაღაცა. იქნება აქ აქაც იქნება ეს და აქ იქნება როგორ აი ჩამოვარდილი ნულა, ნული ხო არის. აა, ხო, ხო, ხო. აქ შეატრობენ ეს დესტრუქციული ინტერფერენციის ამბავი იქნება. ალბათ რა არც გამიგეთებ. რაღაც შეკითხვა ქონდა იქ ფილმში. აბა, რაღაცა დღესაც მის ვერ შეცდება, იმ ატომური ჩიპის შექმნა და რა ვერ ამოხსნის რომ ანუ ვერ შეცდება. თქვენ მაშინ ტემპერატურა გიგა მილიკელვინი. მილიკელვინი ხო? დაიც. ნია ლაბორატორიებში, მაგრამ ხა ძნელწარმოსადგენია. ჩოლებიებში რა ახერხებს? ძნელწარმოსადგენია ეს კომპიუტერში მილიკელვინი როგორ უნდა გააკეთო. და ამიტომ აი ოპტიკაში ესეთივე ის შემიძლია გავაკეთო, უბრალოდ ფოტონები შემიძლია ამ ტალგამტარებში გავუშვა. თითო ფოტონები. აქვთ ამის გაშვების საშუალება და დეტექტირების საშუალება. და ამიტომ აი ამაზე უფრო რეალისტურია, აი ამ ეს კვანტური ეფექტების გაკეთება, ვიდრე ვთქვათ მართლა აი ამაზე. ეს როდესაც ექსპერიმენტზე ლაბორატორიაში ეს ის არის რეალური ექსპერიმენტია თუ კომპიუტერში არის? რეალური ექსპერიმენტი, ესე მე რო ლაბორატორიაში ექსპერიმენტია, რეალური ექსპერიმენტი. თუმცა აი აკეთებენ აი მართლა მინისიმებს აკეთებენ და ლაზერს. კი, ლაზერს და რა ვიცი მე. ფათაშურის არ არის ძალიან ძვირი სიამოვნება ეგეთი რაღაც. ამისგან განსხვავებით. ეს ასტაუკი. აი რა საწყენია, რომ გიორგი არ გესწრება რა დღეს ზურა, იმიტომ რომ აი ჩვენ გვყავდა კიბერნეტიკის ინსტიტუტიდან ესენი რა ქვია, ჩვენი მეგობრები, რომლებიც სწორედ აი ლაზერებით მუშაობენ ჰოლოგრამაზე და რაღაც საინტერესო ლექცია ქონდა ბატონ ზურა ვარდოსანიძეს. კარგი იქნებოდა რომ შეხვედროდით ალბათ და ფაქტობრივად მე ისე ვნახე ინტერნეტში მაგას. ხო, ხო, აჰა. ფაქტობრივად კარგია რა ეს ინტერნეტი. ხო. კიდე არის რაიმე შეკითხვები? უნდა იყოს. ისეთი არაფერი, თქოს დავასწრებდა პირველად ცოლის შესახებ ინფორმაცია, საერთოდ იგადება მეორე შემთხვევაში და განაცვლებულია და ახლა მოყურე თქოს ჩანს რა დებარეობას მაინც ინარჩუნებს, ანუ საბოლოო ვარიანტი და საშუალო ვარიანტი. სადაც მდებარეობდა პირველად ცობი იქ მაინც არის რა და პარალელურია ეს ტიპი. თქოს ბოლომდე არ იკარგება, ხო? არა, არ იკარგება, მე მოგაქვს ინფორმაცია. პირველად არ იკარგება ფაქტობრივ შემთხვევაში. კლასიკურ შემთხვევაში იკარგება. აი კლასიკურ შემთხვევაში თქოს აი ბურთი ვაიღო თქვენ და აი ეს ორი კედელი რო ვაიღო და აქედან დაარტყა ბურთი, ხო? ეს ბურთი აგერ წავა წამო აკეთე იქით, მაგრამ ვერე ფაქტს ხახუნი არ აქვს. მე მოვიდა ადამიანი და უბრალოდ არ ბურთს. და ზომავს, ესე იგი, სადაც რომ მეტია მაგისი გემორების ალბათ. ვერანაირად ვერ დაადგენს, რომ ის ბურთი თავიდან იყო აი აქ.
და არა იქ. და კვანტური სინათლე რო გავუშვებ, მაშინ კვანტური იქნება? სინათლე უკვე ტალღურია, მაგრამ აი ამ ინტერპრეტაციაში, კვანტური ინტერპრეტაციაში კი. აი ჩემ ტალღამდარ ისე იგივე განტოლებები თუ არის, ესე იგი არის. აი ექსპერიმენტს რო წააკეთებ, ესე იგი რით როგორ უნდა განასხვაო ბურთია ის თუ არა ამ სინათლე. სინათლის შემთხვევაში აი მე თუ ვახსნა ტალღამდარი, ესე იგი და შეუშვი ერთ-ერთში ეს იმის ეკვივალენტურია თითქოს მაქვს ორი ნაწილი. ხო. მაგრამ ეს მაგრამ ეს კვანტური მაგრამ ეს უკვე კვანტურია. აი იმის ეკვივალენტურია თითქოს მიმოქ ეს აბსოლუტურად კლასიკა. მაგრამ ეს კლასიკა ეკვივალენტურია კვანტური ამოცანას. ამას ეხლა დააქვს creative copying. ესე იგი თითქოს აი კვანტური ამოცანები კოპირება გვაქვს კლასიკურ სისტემებში. ესე იგი აბსოლუტურად რეზულტატები და კანტონული არის აბსოლუტურად იგივე როგორც კვანტური. ეს გასაგებია, კვანტურ მექანიკაზე როგორ გადადიხარ ქაღალზე გასაგებია, მაგრამ ექსპერიმენტში როგორ ექსპერიმენტში ზომობენ რომ არის ინტენსივობა ზომობენ. ინტენსივობას აი იგივებენ აი ამის ესე იგი მდგომარეობების განაწილებას. ხო ესე იგი probability function-თან აი იგივებენ ინტენსივობას. ну система მიყავხარ მათემატიკურად ისეთ მოდელთან რომელიც არის ეკვივალენტური кванტური სისტემის ეს არის შეიძლება სისტემა кванტური გახდა ფიზიკურად რეალურად უბრალოდ მოდელი გვაძლევს кванტურ ყოფაქცევას псевдо кванტურ ყოფაქცევას ეს რაღაც ხოდა ამას პიქრობს რომ გასაკეთებთ იმისთანაც რომ აი ეს რა მოდელია ის რომ რომელიც გეუბნება რომ ეს кванტურია ესე იგი მოდელი არის აი რასაც რომ აკროს ეს შეუშვი ეს შეიძლება ქიმიური და აიამ მეორე ძელებში. და ასე შემდეგ. ეს ეკვივალენტურია. მაგრამ იქ თუ არ გადადის, ეს ნიშნავს იმას, რომ ბრთულა არის, ხო? და ამიტომ ის აღარ გადავა. ხო, თუ არ გადადის, მაგრამ აუცილებლად გადავიდეთ. თუ არ გადადის, ეს იმას ნიშნავს, რომ ბარიერი მაქვს დიდი. აიამ ანალოგიაში. ხო. არ გადადის ბარიერი. ა ესე იგი რაღაცა მაგიტომ გჭირდება დაბალი ტემპერატურა, ხო? მაგიტომ გჭირდება დაბალი ტემპერატურა, რომ არ გადახტეს. ხო. აჰა. აქ არ გჭირდება. მან არ გჭირდება. აგარა აქ ზომები არის, ბრო. აქ უბრალოდ რაღაც ზომებია, ვერ მეტან ახლო იყვნენ და რაღაცა ეგეთი რაღაცა. აჰა. დაშორება დიდი არ უნდა იყოს, ესე იგი კარგად გადახტეს. ხო, ახლა გასაგებია. არის კიდევ შეკითხვები? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რამას. ეს საინტერესო ლექციაა.